მე დღეს კვლავ განვაგრძობ Clash of Clans-ზე ვიდეოს გადაღებას. და წარმოგიდგენთ ახალ update-ს, რაც ძალიან მე მომწონს პირადად. ხო, აი შეხედეთ, ნახეთ, დათოვლილია ხეებით, ანუ ჰოლიგან კასტელი და ასე შემდეგ. ვიზარდ არიან ძალიან ლამაზები ჩემი აზრით და ასევე შეიცვალა ბარათის, აი თვითონ ამ გამოსახულებების სურათები. ნუ შეიძლება ზოგს არ მოეწონოს, მაგრამ პირადად მე ძალიან მომწონს. აი განახეთ ახლა, ნახეთ დრაგონი რა მაგარია უბრალოდ. და გოლემი მომწონს ყველაზე მაგრად, მე ნახეთ, აი ძალიან მაგარია. ხო და კიდე რაც შეეხება, აი განახებთ ახლა თუ რეები დაემატა. აპდეითი, ახალი აპდეითი გაკეთდა თაუნ ჰოლ 11-ზე, უფრო ბარბარიან კინგი გადადის 45 ლეველზე, არჩერი ხვინიც 45 ლეველზე, გოლემი 6-ზე, ჰოგრაიდერი 7-ზე, პოიზონ სპელი 5-ზე, კლან კასტელი ლეველ 7-ზე და შეგეძლება ორი დრაგონის ჩაგდება და ძალიან მომწონს ეს. და ალბათ ჩემი აზრით ჯარისკაცით უნდა გამოვიდეს ისეთი, რომ 40 ტევადობა ქონდეს ალბათ, რავი, არ ვიცი. ვიზარდ თაუერი ლეველ 10-ზე, ხო და რა ვიცი კიდე 50 კედელი დაემატა. იმას თაუნ ჰოლ 11-ს კიდევ, ხო და რაც შეეხება ეხლა ჩემ ბაზას, მე ვაპირებ რომ მოიცა კლანში რა მიგდია ვნახოთ, მაქს ვიზარდები მიგდია, თუმცა ვითხოვ მაქს ჰოგებს. ნუ ვიზარდი ენდ მაქს ჰოგი მიწერია ესე და ვიზარდებს მიგდებენ უკვე, უფრო მაქს ჰოგი ეხლა, რავი, ჯერჯერობით არავის არ ჩაუგდია. და რაც შეეხება თაუნ ჰოლს, დღეს მინდა რომ გავუშვა თაუნ ჰოლი, ეხლა ვერ გეტყვით რამდენი შეიდნენ გადის 4 საათში. ნუ მანამდე გადადის 21 წუთში ბარბარიან კინგი, მაგრამ მე ვაპირებ რომ კინგი გავუშვა ეხლავე აცი, მე 32000 მაქვს აქ. აქ მაქვს 3000 და ვაპირებ სულ მექნება 35000 ან 5000 დაგროვება, არა რთული არ იქნება და გავუშვებ ლეველ 10-ზე და ამას მოჰყვება 4 საათში თაუნ ჰოლის გაშვება ლეველ 9-ზე. ეხლა კი შევუტიოთ მულტიპლეიერში. და მგონი არ გამოგვადგება. აი, ამაზე კი 31000 უარს არ ვიტყოდი, მაგრამ არ გამოვა, რა ვიცი, რაღაცნაირი ბაზა აქვს. არც ეს არ გამოვა, 1200 1000 არა. 1200 დარგელი უფრო სწორად რა, 1000 კაცო. ჩემთვის სასურველი ეხლა კი ამოაგდო, მაგრამ რამდენად ავაცლი Dark Elixir-ს? ჩემი აქედან შევიდეთ, იმიტომ რომ Dark დრილებშიც. ა K H S A K P S გიგანტები დავσვათ, მაგრამ კლან კასტელში არ მინახია მე და რაც ძალიან ცუდია. დამავიწყდა. ვოლბრიაქერები შევუშვათ ეხლა აქ. გადავატაროთ არჩერები, აქ ესენი ვიზარდებს რომ მოუთავისუფლო. ესე და ჩავაგდოთ ცოტა წინ healing spell-ი და აქ ვიზარდები შევუშვათ ეხლა. ასე. კლან კასტელდან ვიზარდებიც გამოუშვათ. დავაი, დავაი, შედით გთხოვთ, შედით, გთხოვთ, შედით, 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 რომ Dark Elixir-ი აიღოთ. შედით რა. აი ახლა აქ კიდევ ჩავაგდოთ ესა და აი მიდიან მგონი მაქს ვიზები, მიდი გეხვეწებ, აი ეგრე. ეგრე მანდა ხართ. რეიჯიც გიშველით თქვენ აუცილებლად და შემდეგ კი შევუშვათ 12 დარჩენილი ვიზარდი და მგონი გავაერთე, რა თქმა უნდა გავაერთე ეს ბაზს უხუნები. და და მგონი გავაორე. არა. ვერავით არ შემთხვევაში. ვერა გავაორე, მაგრამ დარქი სულ ავაცალეო. ცუდი შეტევა არ გამოვიდა, 7000 მოვიგე. ხო, კრისტალში ავაპირებ დღეს ასვლას და რა თქმა უნდა, არც გამიჭირდება ჩემი აზრით, რადგან 1952 000 მაქვს უკვე.. და მოდი დავწეროთ maxog. მაგრამ არა, დაცვისთვის მინდა რომ არ შემომიტიონ, ამიტომ max valkir. Valkir. ნუ მე მგონი ჩამეგდებენ. მე მგონი კი არა, აუცილებლად. და ეხლა კი გამოვყაროთ ჩვენი ტროპი კვლავ და კვლავ. 34, 27000 და 3000-ის მოგროვება ორ შეტევაში ჩვეულებრივ სამებრ ავიღებ. ეხლა კი ჩემო მაყურებელო, კარგად ბრძანდებოდეთ და არ დაგავართოთ. Subscribe.